Jurnalistul își acumulă nobis განხორციელება ხელის შეშლის საკითხები და რეკომენდაციები და განცხადებები სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს მისამართით. Sau am rămas cuvii săcmeanobis paralelurat să cartul să aflu dansulis bolodroin de lactivobis, șoareș este ori mimertule ba gansa cu trebuie actualuria. Matrisașii să cartul să aflu dansulis Georgi Tomuși. Salut și tobi să Georgi, de divan vom muslisti, sme trei străini guri de șevedi specialor, dar am cuare bolodroin de lactivobis de bida. Statisticurat, bantle este ori tema dominiere și izleba itcos. Am avut o dire la sulep stema mudmiva dominire, stumca bolo perioce, tagetan am avut hșiri, ogan schade bebi, jurnaliste, bi sakmi anu bastan, mi merte bașcan sa cutrup te se hebuda region și mă mușave jurnaliste. Sta gargul tilot beb gordi, albat ca dat virtulici, ob al android de ligan schade beb, tromlebic, sora tu ca ușir de buda impact teps, romulta șeste la cuen da, uite, da, romlebic, ca geta gan schade beb, stumca la ce heba pe intențialul sistem asta, ascult monitoring sistem asta, es mudmiva. Actualul. Nu, scuze, scuze, zi actualul. Am eu vreodată șef nici nu e jurnalist de bisacut, că am uitat, dar asta media zi s-a obrobit. Modi, solorio de kit, cosme media zi da, gisot. Pirul de mi-a uitat, tocmai nu ușolul mă nățile obit, mohta, sa cabelo, m-a uitat, cabelo, bis, televizie, bis, licenzire, bis, gang, gata, uisup, le bas, cu atam, cu hei, și eu, cu atam, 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 și eu, cu Chen Sarchels, te să acum odi dro dajir da, să bolugă da tuatile. Biscam atunci, stomța sul ram, mi-am tweze mete arzicne barat, cam o atxada sa constituție sa sa martom gada tuatile baritat, pacti urat care gaukma licenzire bismatxona, sa cabelo ma utxablo bazem tot. Chen argumente ico talsaha da sa bute bule, chen pildă primi uti teptru, sa cabelo ma utxablo bez arare șes gudule resurse. Sixiri sunt gauzat, acidem gaun bine resurse romelit. Arare amut urbadi, arunda sa ciru evdes licenzire bas. Ce ne-ați spus, am bobdit o regulire bis nacelși. Ce uzlea comisiem taitovos, cargol competenței bis, se-ți mohta, tunca, sa cabelo ma uzlebul bas, tu ca tu irați tu sursru, șecuna, sa cabelo ma uzlebul bas, tu ca situația și ele baigos, ne-am de nime, tu ca tu bunii sa cabelo ma uzlebul bas, am sașolebul, ne mie ce scol gar licenzire. Rastic, tot mascheri se da mastoferis. Inițiativă. Este da, mai interesant. Am și-mi trăit să zic că Sakabelo televizie e accent. Dacă te buli, romantul meu, romantul tranzitiv, un egal, că sunt la arhisom, să se auzi, să ai tu licenzi. Am mi-a ghit că Talien, ti de experte ar arme, au trebuit lobby zogadat, da comunicare. Am și-mi trăit și-mi trăit informații. Sunt rogor, Sahal, Hodam, Soli, maximal, Rod, Harsucer, Raceli Beupro. Pluralism, medis, dar atunci când unda, răcei zilele opro, chelșem tot pirobe bicep nazi mistui, să chem tipos scurdan, ro media, sașoale bebi, răcei zilele opro partot, paravden, cu eganas, da, mati ca urcele bis, sașoale bebi, gos răcei zilele opro chel misat sudam, ikne be, să cabelo ma uzi cabelo bit, tu așa, scuat translatii sașoale bit, ce imtal saha poziția, ro informația za chel misat sudam, bebi, o să chel bistui sunt gos maximal rotu sunt al copii. Pentru că în angarișii Casul este angajat și agnișul lui Rusa Cartoloși, informații și scaurțele bastante ca și revizare, riscăm cu probleme. Deci, în angajat și eu sunt sau brut, cam uhat, tu stai spre bazar, atunci când am ascultat oficialul din Nazil Etmaba, da, dicilat, atunci când am dat, i-a dat pirșe hebașie, jurnaliste bis profesiul sa acmianu bastan. Angajat și rogurt se hoteba, hoela, helșeșlis, pacti. Შეიძლება იყოს როგორც ჟურნალისტის მიმართ განხორციელებული ზეწოლა, ხელის შეშლა, შეიძლება იყოს კონკრეტული მედია საშუალების მიმართ. Შეიძლება ეხებოდეს ვთქვათ როგორც ბოლო დროს ძალიან განვითარებულ ინტერნეტ მაუწყებლობას, ვთქვათ სხვადასხვა სოციალურ ქსელებს და ასე შემდეგ, განსაკუთრებით ააგენტოებს და იქ მომუშავე ჟურნალისტებს. სხვა შორს როგორც მე ვხედავ, გარკვეულწილად ეს გამოწვევაც გამოწვევად იქცა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით რეგიონებში Chemi, șehedule baro, zalim, bevri, cu atigiu, hei, spuleb, carmo, adgenel, mainz, da, mainz, arar, smiciul, imasru, media, șehedule, carmo, adgenel, smagal, tat, romel, mesa, agento, jurnalisti, am cu atigiu, romel, internet, gamot, sem, jurnalisti, da, zalim, șirat, mainz, am medii, carmo, adgenel, suca, șirat, am cu atigiu, gazetis, romel, me, jurnalist, anghide, romel, me, snobili, arhis. Electronul media, Gerger, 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 Gerger
ცხადია, რომ ინფორმაციის მიღება და მისი გავრცელება არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება, რომელიც აქვს ადამიანს. Რა თქმა უნდა, გარკვეული შეზღუდვები არსებობს და შეზღუდვა მხოლოდ მაშინ შეიძლება იქნას აღქმული, როგორც კანონი, როდესაც იგი ლეგიტიმურ მიზანს ემსახურება და არის პროპორციული. Ჩვენ ვიცით, რომ იგივე ვთქვათ, როდესაც შეზღუდულია სიხშირეები, როდესაც დაწესებულია გარკვეული ინფორმაციაზე გარკვეული აკრძალვები, ყოველთვის ეს უნდა აკმაყოფილებდეს საკმაოდ მაღალ სტანდარტს. Ეს სტანდარტები ძალიან კარგად აქ იგივე ევროპის ადამიანის არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როდესაც ჩვენ ვაწყდებით შეზღუდვებს, რომელიც ჩემი აზრით ხშირად არის ხოლმე არაპროპორციული, თუმცა რა თქმა უნდა არის გარკვეული. Მე როგორც ომბუდსმენი შეიძლება ნებისმიერი შეზღუდვის წინააღმდეგი ვიყო, თუმცა რა თქმა უნდა არ უნდა დავკარგო იმის შეგრძნება, რომ ნებისმიერი შეზღუდვა, რომელიც არის დაწესებული, პირველ რიგში უნდა გაანალიზო, რამდენად არის კანონშესაბამისი და რომელი კანონის მიხედვითაა იგი დაწესებული. Თუ თავად კანონი არ არის არაკონსტიტუციური, შესაბამისად შეზღუდვა შეიძლება იყოს ლეგიტიმური და პროპორციული. Გიორგი, რადგან თქვენ თვალსაჩინოდ ეს მედიის მუშაობაში ხელი შეშლის ფაქტებს. Ჩვენს გარკვეულწილად ამით ვარ დაკავებული საქმე, ჩვენს კოლეგებს, ჩვენს მეგობრებს ეხება ხშირ შემთხვევაში. Ყველა საუბრობს, რომ უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში ეს ფაქტები გახშირდა. Არის ესეთი ტენდენცია. Თქვენ ეთანხმებით ამას, რომ უფრო მეტი არის ესეთი ფაქტი, ვიდრე თქვა თუნდაც გასული წლის საანგარიშო პერიოდში, როგორც ამბობთ. Ჩვენ იცით, რომ გარკვეულ სტატისტიკას ვაწარმოებთ, მაგალითად მე ძალიან ხშირად ანგარიშს მიუთითებ ხოლმე, ვთქვა, იგივე გარდაცვლილი პატიმრების რაოდენობაზე წლიდან წლამდე. Ხა ვერ გეტყვით, რომ მე როდისმე დამითვლია რამდენი ჟურნალისტის უფლება შეიძლება ვთქვა საქართველოში გასულწას, თქვენი განცხადებების რაოდენობით შევაფასოთ. Თუმცა, მინდა გითხრათ, რომ ეს ბოლო პერიოდი საკმაოდ ძიმე იყო ამ კუთხით, განსაკუთრებით ბოლო ორ თვეს გამოვყოფთი. Არაერთი ფაქტი დაფიქსირდა. Ფაქტები იყო სხვადასხვა ტიპის და ხასიათის. Იყო როგორც სისტემური პრობლემები, მაგალითად, ძალიან ხშირი იყო, როდესაც სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირის დაცვის თანამშრომლებთან ჰქონდათ საკმაოდ სერიოზული პრობლემები ჟურნალისტებს. ისინი გააძევეს რამდენიმე შეხვედრიდან, რამდენიმე შეხვედრაზე არ დაუშვეს, როგორც ისინი მიუთითებდნენ და რამდენიმე ჟურნალისტი ასევე მიუთითებდა, რომ მათ მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა, ცემეს, წაართვეს აპარატურა, წაუშალეს მასალა და მერე უკვე ცარიელი ჩიპი დაუბრუნეს მათი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული აპარატურის. Თუმცა იყო ასევე შემთხვევები, რომელიც გარკვეულ ინდივიდუალურ ხასიათს ატარებდა. ვთქვათ, იყო შემთხვევები, როდესაც ჟურნალისტი მიუთითებდა, რომ იგი პოლიციის შენობაში შეიყვანეს, იქ ამყოფეს გარკვეული პერიოდი, შეუზღუდეს თავისუფლება, ასევე მიუთითებდა, რომ მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა. Თუმცა მე გითხრათ, რომ ეს გარკვეულწილად ერთის მხრივ შეიძლება დაუკავშიროთ აქტიურ პოლიტიკურ პერიოდს და ამავდროულად ჟურნალისტებს გააქტიურებასაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეხვედრა იმართება. თუმცა ამავდროულად მე გითხრათ, რომ როგორ ჩანს, მთელი რიგი წებები მომზადებელი აღმოჩნდნენ იმისთვის, რომ რეალურად უზრუნველყონ ჟურნალისტებისთვის ის გარემო და ის უფლებები, რომელთაც მათ კანონი ანიჭებთ. Ანუ ფაქტიურად უზრუნველყონ მათი საქმიანობის თავისუფლება და შეუზღუდავი ხასიათი. რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, გარკვეული თამაშის წესები არსებობს, არსებობს ეთიკის კოდექსი, სხვადასხვა ქცევის წესები, არსებობს მთელი რიგი სტანდარტები, რომელსაც ჟურნალისტი არ უნდა გასცდეს. თუმცა, რა თქმა უნდა, ხელისუფლების ყველა ორგანოს მოეთხოვება, რომ მაქსიმალურად დაიცვას კანონის მოთხოვნები და ხელი შეუწყოს მედია საშუალებებს საკუთარი საქმიანობის განხორციელებას. Ჩვენ სამწუხაროდ არაერთი ფაქტი ვნახეთ, როდესაც ჩემი პოზიციით ჟურნალისტების უფლებები უკანონოდ შეიზღუდა. Георгий, როდესაც საუბრობთ, თქვა, საქართველოსთან დაკავშირებით ანგარიშებზე, მაგალითად, გამოაქვეყნა სახელმწიფო დეპარტამენტმა თავისი ანგარიში, გამოაქვეყნა Freedom House-მა თავისი ანგარიში, იყო ევროკავშირის ანგარიში. თქვა, Freedom House-ში პირდაპირ არის მითითებული პრესის თავისუფლების ინდექსის შემცირება. უბრალოდ გაზდა, იმიტომ რომ გაზდა ამ შემთხვევაში უარყოფითია, ხო, იყო 4, გახდა 4.25, მიდის საქმე ცუდად. დანარჩენ ანგარიშებში ძირითადად საუბარი არის უფრო მეტად ზუსტად პატიმრების თემაზე, პენიტენციალურ თემაზე. ანუ ეს ორი თემა არის ესეთი იქაც განხილვის ძირითადი თემა. ამიტომაც მინდა ამ თემაზეც გადავიდე ამ შემთხვევაში. დღევანდელი თქვენი განცხადებით დავიწყებ, რომელიც თვარსდები რაჭაში დაკავებულ ადამიანებს ეხება საუბარი. ხოდით კიდევ იქნება ერთი განცხადება თემასთან მიახლოებული. თემასთან მიახლოებული. Так, ამ შემთხვევაში თქვა, თქვენი განცხადების არსი იყო ის, რომ სამი ადამიანი, რომელიც ადმინისტრაციული სასჯელს იხდიდა, ხო, მათ ფაქტობრივად, არ ვიცი, წამება შეიძლება ეს არ ჩაითვალოს, მაგრამ თუ არაძლევდნენ მოსვენების საშუალებას, თუ კი მათ მან საუბარი არაადამიანურ ადამიანებს შემოხალოს პრობლემებზე. მე ავდექი და წავიკითხე დღეს ყურადღებით თქვენი ანგარიში, რომელიც 2011 წელს ეხება, ცხადია 2012 წელს ეს ანგარიში არ არის და სიმართლე გითხრათ, ისეთივე მძიმე საკითხავი აღმოჩნდა ეს ანგარიში, განსაკუთრებით როდესაც პენიტენციალურ სისტემამდე მივედი, როგორც არ ვიცი ხა, ანა ფრანკის დღიური მაგალითად, არ ვიცი რა მოახდინა ჩემს ზე ესეთი მძიმე შტაბეჭდილება ბავშვობის მერე ვერ გავხსნები. Რა ხდება ჩვენს პენიტენციალურ სისტემაში? ეს შეიძლება ესე.
Ახთქვენ ახსენეთ რამდენიმე საერთაშორისო ანგარიში, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ანგარიშებს ყოველთვის ყურადღებით ვეცნობთ, თუმცა მე გამოვყოფდი მაინც სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, რომლის დაახლოებით ნახევარი, როგორც წესი, ეყრდნობა ხოლმე სწორედ სახალხო დამცველის ანგარიშებს და ისე როდესაც გამოიცეს ანგარიში, მახსოვს ჩვენ, როდესაც ავკრიფეთ, ასე ვთქვათ, public defender, ასე ვთქვათ, საძიებელ სისტემაში ზუსტად 60 ჯერ გაყვითლდა ის ადგილი, უბრალოდ ნახულობდით, სად იყო ნახსენები ომბუდსმენის ოფისში და რა თქმა უნდა ჩვენ წყალს ვიცით. ჩვენ ზუ დაყნობით არის ამაში ძირითადად. თუმცა ახლა რაც შეეხება პენიტენციალურ სისტემას, მე მინდა გამოვყო ორი ყველაზე პრობლემური მიმართულება, რომელზეც მე რაც ახალხო დამცველი გავხდი, მას მე ვსაუბრობ. ეს არის რა თქმა უნდა ჯანდაცვის პრობლემები და ხელმისაწვდომობა ადეკვატურ ჯანდაცვის მომსახურებაზე და არასათანადო მოპყრობის თემა. ახლა თქვენ ახსენეთ დროებითი მოთავსების იზოლატორი, ამას ნუ მივაწერთ საჯარო სასწავლებელ სამინისტროს, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული თავისუფლების აღკვეთის და შეზღუდვის ადგილი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, როდესაც ხორციელდება მონიტორინგი ციხეში, ამავდროულად მოწმდება დროებითი მოთავსების იზოლატორებს. საჯახსულების დაწესებულებებში, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში არაერთი ახალი დაწესებულება აშენდა, განახლდა ინფრასტრუქტურის დაახლოებით 75-80% ექსპლუატაციაში შევიდა ახალი სამკურნალო დაწესებულება, რამდენიმე მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი, და ყველაზე ძირეული პრობლემა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არის პირდაპირ ინდიკატორი იმისა, თუ რამდენად არის პატიმრების უფლებები დაცული სისტემაში, დარჩა სამწუხაროდ მოუგვარებელი. მე აგულისხმობ უშუალოდ სიკვდილობის მაღალ მაჩვენებელს, სხვადასხვა კომუნიკაბელური დაავადებების გავრცელების ასევე მაღალ მაჩვენებელს, მე გამოვყოფდი განსაკუთრებით ტუბერკულოზს და ვირუსულ ჰეპატიტებს. Და ასევე არასათანადო მოპყრობის თემა. იგივეა ეს რამდენიმე საპყრობილის თემა, რომელიც მუდმივად ფიგურირებს ჩემს ანგარიშებში, მინდა გითხრათ, რომ ასევე აქტუალურია 2012 წელს. გაეცანით 2011 წლის ანგარიშს, თუმცა მინდა გითხრათ, რომ 2012-შიც უკვე არაერთი ფაქტია დაფიქსირებული, შედარებით შემცირდა მათი რაოდენობა, თუმცა რა თქმა უნდა ფაქტები კვლავ მეორდება. რამდენი არასათანადო მოპყრობა, რაღაც რბილა ჟღერს იმასთან შედარებით. ეს გასაგებია, რომ ეს არის ტერმინი, ეს არის იურიდიული ტერმინი. არასათანადო მოპყრობა შეიძლება იყოს. ხო, სათანადო არის, რა თქმა უნდა, რომ კარგად არის მის ეს სიტყვა, როდესაც რო კითხულობ რა იგულისხმება არასათანადო მოპყრობაში. სადიზმი ალბათ ყველაზე კარგი სიტყვაა რას თავში ადამიანს აზრად მოიქცევს. ცხადია, რომ სხვადასხვა სტანდარტი არსებობს და ძალიან რთულია ხოლმე ზოგადად შეაფასო პირის მიმართ ძალადობა, ვთქვათ, რა დონეს მიაღწია. ნუ ყველაზე მაღალი კატეგორია არის წამება, რომელმაც უნდა დააკმაყოფილოს, ვთქვათ, მთელი რიგი კრიტერიუმები. შემდგომ მოდის არაადამიანური მოპყრობა, ღირსების შემლახავი მოპყრობა და დასჯა. არასათანადო მოპყრობა მოიცავს ყველაფერს. ხა მე მინდა გითხრათ, რომ არის ქმედებები, სადაც ნამდვილად რთულია საუბარი იმაზე, რომ წამებას ჰქონდა ადგილი, თუმცა საკმაოდ მარტივად შეგიძლია შეეხო ღირსების შელახვას, ასევე არაადამიანურ მოპყრობას. ნუ ევროსასამართლო ძალიან ბევრს ჯელობს ხოლმე იმაზე, რომ დაადგინოს, ვთქვათ, რა ტიპის ქმედებას ჰქონდა ადგილი, ზემოქმედებას, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც ადგენს, რომ დაირღვა კონკრეტულად მესამე მუხლი კონვენციის. ჩვენ ზუსტად ამ მიდგომას ვიყენებთ, როდესაც ვსაუბრობთ მოპყრობაზე ზოგადად. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ გვაქვს ძალიან, ასე ვთქვათ, მკვეთრი მძიმე ფაქტი, სადაც სახეზეა დაზიანებები, სახეზეა ზემოქმედების კვალი, ასევე კონკრეტულად ამ ქმედებას ჰქონდა გარკვეული მიზნები და ასე შემდეგ, პირდაპირ მიუთითებთ, რომ ეს კონკრეტულად ეს ქმედება შეიძლება გაუტოლოს წამებას. თუმცა რა თქმა უნდა, არასათანადო მოპყრობა ძალიან ხშირად ვიყენებთ. ეხლა პატიმარს თუ აგინებენ სიტყვაზე და ღირსების შემლახავად ეპყრობიან, ამას წამებას ვერ დაარქმევთ, თუმცა ცხადია, რომ თავის სახელი ყველაფერს უნდა დაერქვას. ან თუ ეხლა უხეშად და გამომწვევად ელაპარაკებიან, ამ სიტყვაზე თქვენ რო დღეს განცხადება წაიკითხეთ, იქ საუბარი იყო, რომ პატიმრებიო გააშიშვლესო, ისინი მიუთითებ დაკავებულები და ბუქნები გააკეთებინესო. არის ეს წამება თუ ეს არის ღირსების შემლახავი? ეს არის უფრო ღირსების შემლახავი მოპყრობა, რა თქმა უნდა. ნუ შეიძლება ვიმსჯელოთ ასევე რა პირობებში მოხდა ეს, რეალურად ეს უნდა გაარკვიოს საგამოძიებო ორგანომ, რაზეც ძალიან ხშირად მინდა გითხრათ, რომ არ არკვევენ ზოგადად. თუმცა დღესაც ჩვენ ერთ-ერთი პატიმრის შესახებ მივიღეთ ინფორმაცია, ზუგდიდის დაწესებულებას ეხება ფაქტი, სადაც იგი მიუთითებს, რომ სასტიკად ცემა პოლიციამ დაკავების მომენტში და დაკავების შემდგომ და მას აღენიშნება საკმაოდ ძიმე კატეგორიის დაზიანებები. არის უამრავი სისხლნაჟღენთი, ექსკორაცია და მინდა გითხრათ, რომ დღესაც ჩემ წარმომადგენელი, როდესაც მასთან იმყოფებოდა, მანაც აღწერა ეს დაზიანებები. აქ ცხადია, რომ ჩვენ უკვე საქმე გვაქვს გაცილებით უფრო მძიმე შემთხვევასთან, ვიდრე ვთქვათ, ჩვენ საუბრობთ ვთქვათ ბუქნებზე და ღამე ძილის საშუალების არ მიცემს. კითხულობდი თქვენს ანგარიშში, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ბოქსები. ეს ქუთაისის დაწესებულებას ახლავს 2-3 კვადრატული მეტრის ფართის მქონე საგანი. ბოქსში ჩაყავთ ხალხი, აშიშვლებენ მათ და
De rău de s-a spus că atâta se gama că tu îl pati muri de ramden miateul mi-a uitat pe zimă zero, am boxi, n-am copia, ca de aero, e scat slip, promet dama gerebul, bas mateps. Igoșem tobi, rău de s-a spus, ce în magalitat, adre, muhlam de alși guina haus pati muri, ceahuaneli, romelegața, carcerși, s-a dat igi opeboda, daș gis miznit. Tum sa mere categoria tu ar obține, tu cu tai și eu tcali ar ar ioda, ce în cheș s-a dat nahe tcali, iar tcali mi-am opebodu, și eu cu tai și cheșta, mi-am acusat nahe, muhlam de tcali sau se carcerși. Tumca mașin și gnit sa bed nirut, arau n-ar impope boda. Ca oni luba sta nirut, tu ar putea fi dacă și mai. Boxi e sari, e terti tema, romel specifiuri, am dat să se bule bistuis. Tumca bolo drusul, ca tu erau, gui trăsul, boxi agarcea oani. Patim vreme, eu gulsum bolo monitoring. Să ce ne-a tmau, da, mudmiva tu ahorci lept viziteps, araz drus, ce ne vizitiți in asta. Am comunicat arhteba holme, da, ce stole bastan. Să-ți schade iar o, e să ce-mi trebuie bihteba. Igive, sa carantine națiile, gildanis dat se bule, s-a rămas să hasare mântu sa șoale pe chat, are simtor oricele, ima zvan bob diro, ic. Gildanis trihezi, da, dis legende, bi sam suhar od bolu perioci, sa ca solo șeic nu vitare, bă, rodu se salut, oila Adamian scaus, ertinat snubi mai inț, vins, gildanis și garcul, e perioadic. Da, zox ramdeni, mi-a. Da, zox meti. Nu, meti scaus maciori, sa cum, da, rogul, scoada normal, rodu. Legende, bi, da, dis imi și se hebra, ahteba, gildanis dat se bule, bă, și ahteba. Zoga dat, mina gitratro, ai bolu perioci, ce era tendenția să dau inahet. Șemțir de autocat, șeileba, adgil ze gargolzi la cema, rogorcegeti, tumca imdenat gamcațrta, regimiro, causazli spiro bebier, am denime, dahorul tipis dat se buleba și acunel. În pactiura tic sau barecem să angare și tocat, ciurciul ze, gadala parakebaze, radio sodna, ochmamagla mosmenaze, ta se șemtec. A care seriozul lui, sa regimă probleme bi, dar realul at mothovne bi, omle, stați se bulie, patim reps mimart, sa le-aș și ratme pliroi siniare ara adecvaturi, da ga umar trebuie. Gasa gebiaro, titol ma dat se bulie, muzo, uzrunul os, esrigi, da dat se bulie, aș caosi, arunda i os, espirul de și șeliba saptre sucni de stavat patim reps, tumca, ratma unda, ați goni urul, mi dgome unda ar se bulie, si mis mimart, urogor unda uzrunul os, dat se bulie, mis șignit, esrigi. Rodsa ce am hedautro, înat gadadis, așa cum tocat, răgaz. Ca umartlebel, ara proporțiul 6 gudu epși, eski deu cealaltă tema. Mă vaxa nebde, așa eu angarișii ara ertxel, jgupur dașjas. Așa cum tocat, erti pati mare congratulat. Și liber, răgaz, gadat stomaș cea de zida, mizgamu ișgebe, am tăiel să cani. Așa pati mre, barsam bobendro, ca uiden sa se irnut, imitoru, aman și liber, provoțireba, gauțu, eu smat mimart, rai mesaj gelis gamo, e nebas. Anu, probleme be ari sac maut mravlat, te mudmivat, musireb scholme, am denime dat se buleb tema. Mačor, am denime, casa cu iri anunda ecos, ce am zbolu angare și piguri reb, sam curnalot, dat se buleb. Asta da, Adamian, gada haut, sam curnalot, te ara sace matrogur, ce si tum te icațico, are erti seriozul problema, da, pixire buleha, sam curnalot, dat se buleb, schi vedza hit, mare, mazde ci ghiu, sa regime motrovne, bi ucel de barat, scoa dat se buleb, tradie maz, cargul sa medicin datul tu ga acnie, magram, mesi ci ghiu, Cihea, rogor, scoat, tarcen, scoat corpus, pe ubrat, signitarian, echimebi, da, gargul, zidat, minice bulec, am menționat status, asta e ca și ho, are erti problema, am asta în mimarte, tu mi-ți mai înțumi, tau rese, ha, ce-mi rămă corbas, tau ideaua nevot, mi-o brunde bode, i sebe, jumpte lobis, uzmul lobis, temas. Da, jumpte lobis, uzmul lobis, tu gauitoarești, nu-mi sipi lianobis, tot. Sipi lobis, ma ce nevele are, ce-mi sipi și magale. Sakmaut magali, mă uit rodit, da, iar șețulila, bolo, oriculis, gamma, lobby. Deci, statistica era gata. Picuri maceonebeli, șarșanțindeli, celi, orietas, aticulis, monaceme, vitorste, besico, asormos da otri, gardațului patimari, da, asormos da ori patimari, iro, gardațului orietas, tertimetulis, gamma, lobby, și vlau, tuberculozi, iro, erterti, oelaze, amcoani, da, vadeba, gardațului patimari, tașoris, da, ozda tramet procent, ce-mi trebuie, și imogolul meu, ori ușualul mize. Mi-am făcut o temisare, am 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 făcut o temisare, mă picrop, ramdeni mețelis gama loba. Și uzlebelia, esuden partot gaurțelebul da avadeba,
Virusul hepatită B, tam virusul hepatită B, dava de bule, sajdahsul B, sistemis, ascultă bine dar ta, ძალიან დიდი ნაწილი ოფიციალური მონაცემი არ არსებობს, თუმცა ანგარიში ყოველთვის წერთ რომ მიუხედავად იმისა რომ მითითებული ამდენი და ამდენი ასეული ადამიანი, მათი რაოდენობა ალბათ გაცილებით დიდია. Ეს არის კიდე მეორე დიდი გამოწვევა, რომელზეც რა თქმა უნდა საზრუნავია, თუმცა იგივე, რასაც ძალიან ხშირად მიუთითებენ არაერთი ადვოკატი, არაერთი ოჯახის წევრი, სასჯელისგან გათავისუფლების, გადავადების სისტემა ფაქტიურად არ მუშაობს და ის პატიმრებიც კი, რომლებიც არიან დაავადებული სხვადასხვა განუკურნებელი დაავადებებით, მე გულისხმობ HIV ინფექციაშიც, მე გულისხმობ ასევე თუნდაც იგივე ტუბერკულოზის შორსტასულ ფორმას, სიმსივნურ დაავადებებს მესამე, მეოთხე სტადიაზე, ძალიან ხშირად ისინი ბოლომდე რჩებიან დაცებულებაში და რეალურად ერთადერთი მომენტი, როდესაც ისინი ტოვებენ დაცებულებას, ეს არის როდესაც გარდაიცვლებიან და იქიდან გამოიყვანენ, ოღონდ უკვე, რა თქმა უნდა, არაცოცხალ მდგომარეობაში. Ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა და კომისია, რომელიც შექმნილია რეალურად, ჩემის აზრით, იგი თუ არ ამოქმედდა და რეალურად არ გაატარა ზომები იმისთვის, რომ ასეთი ტიპის მსჯავრდებულები ტოვებდნენ დაცებულებას და მათ უვადდებოდა სასჯელის აღსრულება, გარდაცვლილთა რაოდენობა ალბათ დინამიკაში დარჩება იგივე, რაც იყო, ვთქვათ, 2011 და 10 წლებში. გიორგი, კიდევ ერთი კითხვა, ბოლო კითხვა. თავისთავად ის, რომ ციხეებში რაღაცა ხდება, არის დარღვევები და ასე შემდეგ, ალბათ ეს მსოფლიოს ყველა ციხეში ხდება, არ არის ეს. ზოგადად პენიტენციალურ სისტემა პრობლემები არ არის ამ შემთხვევაში. თუმცა პრობლემები არის სხვადასხვა ხასიათის. მე ერთი რამ მაინტერესებს. Ქვეს ანგარიში არის ძალიან ბევრი რეკომენდაცია. სხვადასხვა დაწესებულების მიმართ, ზირთა პროკურატურის მიმართ, რომელიც უნდა გამოიძიოს ყველა ეს არასათანადო მოპყრობის ახალ ტერმინზე შევიჯიროთ. Საქმე არის, თქვათ, იგივე თვითონ მინისტრის მიმართ ასე შემ. Უფრო საინტერესო, ალბათ, უფრო საინტერესო ნაწილია, რამდენად იზიარებენ თქვენს რეკომენდაციებს, რამდენად უმჯობესდება მდგომარეობა ამ თვალსაზრისით. Იძიებენ თუ არა თითოეულ იმ შემთხვევას, რომელიც, ну, ესე სახელებით არ არის ჩამოთვლილი, მაგრამ თქვათ, ინიციალებით არის ჩამოთვლილი. Გოგი, მოდი მას გავყოთ რამდენიმე ნაწილად, რეკომენდაციები მარტო გამოძიებას არ ეხება, როგორც ეს რეკომენდაცია შეიძლება ნებისმიერ დარღვეულ უფლებას. Ეს არის მნიშვნელოვანი, ჩანს თუ არა სახელმწიფოს მხრიდან სული გამოძიებას. Მე შეიძლება მომისმენია, რომ ის რა ომბუდსმენი წერს, მაგრამ იცით, ეს არის ძალიან მცდარი მიდგომა და არასწორი. Ის, რომ ომბუდსმენის რეკომენდაციებს კითხულობენ და ძალიან ხშირად იზიარებენ, არის ფაქტი, იმიტომ რომ იგივე არაერთი ის ინიციატივა რომელიც განხორციელდა და გარკვეული ცვლილებები თუნდაც ინდივიდუალურ დონეზე მოხდა, ეფუძნებოდა სწორედ სახალხო დამცველის რეკომენდაციას. Რა თქმა უნდა, მე ხა ილუზია არ მაქვს იმისი, რომ ჩემი ყველა რეკომენდაცია არის გაზიარებული და შესრულებული, თუმცა მათ შესრულების პროცენტულმა მაჩვენებელმა მკვეთრად იმატა ბოლო 2 წელიწადში და ნელ-ნელა იზრდება. Იყო პირველი შემთხვევა, როდესაც თავად სამინისტრომ ჩვენი ანგარიში დაიდო და დააკომენტარა ყველა ჩვენი რეკომენდაცია, თქვა, რომ დიდ ნაწილს იზიარებს, ნაწილს არ ეთანხმება, ნაწილს ნაწილობრივ იზიარებს. Ეხა გასაგებია, ზოგადად ცოტა უცნაური პრაქტიკაა, თუმცა ცხადია, რომ ყურადღება რეკომენდაციების მიმართ ძალიან გაიზარდა და ყველას აქვს სურვილი, რომ სახალხო დამცველის ანგარიში ეწეროს მეტი პოზიტივი, ვიდრე ნეგატივი. Თუმცა, რა თქმა უნდა, სახალხო დამცველის ანგარიში ყოველთვის დარჩება ისეთი ობიექტური, როგორც არის დღეს. Მაგრამ მე ყოველთვის ვეუბნები, შეასრულეთ რეკომენდაციები, შესაბამის პირებს ყველა უწყებას და მე არ მომერიდება, რომ თქვენ საჯაროდ შეგაქოთ ანგარიში. Მე მახსოვს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ პარლამენტში გამოსვლისას, როდესაც მას დაუსვეს ჩემს რეკომენდაციებს და შეკითხვა, იქ იყო ერთი პოზიტიური ნაწილი, სადაც მე ღიად ვთქვი, რომ აი ეს ჩემი რეკომენდაცია გაზიარებული იქნა, პოზიტიური ნაბიჯია, ვიმედოვნებ, რომ ეს გაგრძელდება. Მან თავად ახსენა, რომ აიო, ომბუდსმენმა შეგვაქო ანგარიშიო. გასაგებია, მე არ მომერიდება ვინმეს, ვთქვათ, დავამადლო, არ დავამადლე არავის, ვთქვათ, პოზიტიურ შეფასებას. მთავარია, ვნახო შესრულებული რეკომენდაციები. Რა თქმა უნდა, მაჩვენებელი გაიზარდა, თუმცა შორს ვართ იმ ნიშნულისგან, როდესაც ვთქვათ, ჩვენ ვნახავთ ყველა ჩემ რეკომენდაციას შესრულებულს. Ну, ზოგიერთი არის ისეთი, რომელსაც დრო ჭირდება, ეხლა მე აბსოლუტურად რეალისტურად უდგები, თუმცა მე ნაკითხავთ, რა თქმა უნდა, გაჯიუტებას ადგილი აქვს ხშირად და ეს გრძელდება ხოლმე გარკვეული პერიოდი, მე როდესაც ნახავენ, რომ ბოდიში და ჩიხში შევიდნენ, მე საბოლოოდ ამას არ არქმევენ, რომ ჩემი რეკომენდაცია შეასრულეს და მე ამის ამბიცია არც მაქვს, კი ბატონო, ოღონდ გამოასწორონ რამე და ნუ იტყვიან, თუმცა მე ავტომატურად შეცვლიან. Იყო ესეთი რამდენიმე შემთხვევა, მე ტელევიზორით მოვისმინე, რომ აი ხა ვცვლით ამას, ცვლილება შედის
ამაში კონკრეტულ საკანონმდებლო აქტში ჩვენ ვაუმჯობესებთ პირობებს, ხსნით დაწესებულებას, ეს არ ეხება მარტო საჯახსრულებს სისტემას. Თუმცა რა თქმა უნდა, მე ყოველთვის სიამოვნებს, როდესაც ვხედავ გაკეთებულს ისეთ რაღაცას, რაც მე მეწერავ, თქვა თუნდაც 2009 წლის მეორე ნახევრის ანგარიში. Ან თუნდაც რაღაცა, რაც ჩემ წინამორბედის მიერ იყო რეკომენდირებული ანგარიში. Ანგარიში არის სამართლებრივი დოკუმენტი, ინახება და რეკომენდაციები ყოველთვის, რა თქმა უნდა, თითოეული შესრულებული აისახება ხოლმე ანგარიში. Მე წელს არაერთი რეკომენდაცია ჩავწერე ანგარიში, რომელიც შესრულდა, იმედია ამის საშუალება მექნება მომავალ წელსაც, თუმცა არის გარკვეული სფეროები, თქვენ გამოძიება ახსენეთ და მე არ მინდა ეს უპასუხოთ დავტო, სადაც არის მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, მინიმალური ნიშნები იმისა, რომ რაღაც გაკეთდა. Მაგალითად, ანგარიში მითითებულია, რომ დაისაჯა საჯახსრულების სისტემის ორი თანამშრომელი პატიმარ პატარაიას არასათანადო მოპყრობის ფაქტის გამო. ისინი მიეცემ პასუხისგებაში. Ეს არის, მე ვიტყოდი, ერთ-ერთი პირველი გამონაკლისი ბოლო წლების განმავლობაში და ანგარიში მიწერე კიდევაც, რომ იმედია ეს გარკვეულ წელს სტიმულს მიცემ საგამოძიებო ორგანოებს, რომ კვლავ არაერთი პირი მიეცეს პასუხისგებაში იმის გამო, რომ მათ დაარღვიეს კანონი. Ari, რამდენიმე მიმდინარე გამოძიება, მე ამის შედეგებს შევაჯამებ და მე იმედი მაქვს, რომ თქვენთან ეთერში ჩვენ ამაზე მომავალში გვექნება საუბრის საშუალება, თუმცა არასათანადო მოპყრობის და თუნდაც თქვენ თუ გესიამოვნებთ და არქვა წამების ღირსების შემოხალის ფაქტების გამოძიება მათი ხარისხი თუ არ გაუმჯობეს და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული კრიტიკის საგანი, როგორც ევროპის წამების საწინააღმდეგო კომიტეტის მხრიდან, ასევე ევროსასამართლოს არაერთი გადაწყვეტილება გამოსული სწორედ იმიტომ, რომ გამოძიება იყო არაეფექტური, ეს თაჩი უკავშირდება ძველ საქმეებს, თუმცა დარწმუნებული ვარ ახალ საქმეებზეც გამოვა არაერთი, იგივე გირგულიანის საქმე, თქვენ ალბათ იცით, რომ გადაწყვეტილება არც თუ ისე დიდი ხანია, რაც გამოცხადა, ყველაზე დიდი კრიტიკა სახელმწიფოს მიმართ, სადაც სასამართლო რეალურად შოკირებულია იმით, არის სწორედ თუ როგორ წარიმართა გამოძიება აი ამ კონკრეტული შემთხვევის მიმართ. ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს ამ პრობლემის სისტემურობას. Და მართლა ბოლო კითხვა ერთი სიტყვით შეგიძლიათ მიპასუხოთ, როგორ შეაფასებთ საერთოდ ზოგადად ადამიანის უფლებების მდგომარეობას საქართველოს? Კალიდან ერთი და ნათამდე, 10 იდეალური და ერთი ყველაზე ცუდი. Რა თქმა უნდა, იდეალური ეს მდგომარეობა ნამდვილად არ არის. ერთი და ნათამდე. ის და მე ვიტყოდი, რომ ჩვენ ვარ სადღაც შუაში. Ანუ გარკვეული მიმართულებები გვაქვს წინსვლა. Მე გამოვყოფთი მაგალითად არასრულწლოვანთა მართვისაჯულებას, უმცირესობების უფლებების დაცვის კუთხით გადადგმულ ნაბიჯებს, სხვადასხვა პროექტებს, რომლებიც განხორციელდა მთელ რიგ ცვლილებებს, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ კიდე ზუსტად ნახევარი გზა გვაქვს გასავლელი იმისთვის, მივიდეთ იმ ნიშნულამდე, რა თქმა უნდა, იდეალური ადამიანის უფლებების დაცვით. Არც ერთ ქვეყანაში არ არის სიტუაცია და იგივე ჩვენ წავიდეთ დანიაში და შვედეთში, იქაც ვნახავთ არაერთ პრობლემას, თუმცა მათი შინაარსი განსხვავებულია, რა თქმა უნდა, და ყოველთვის ძალიან რთულია, მე ყოველ ანგარიშზე მეკითხები შეადარეთ გასული წელი და წლევანდელი. Როგორ მე ყოველთვის ვთილობ, რომ დეტალებში ჩავწვდე ამ შეკითხვას და უპასუხო, რაც შეიძლება უფრო კომპეტენტურად. თქვა კონკრეტულად მიუთითო, სად იყო გაუმჯობესება, სად იყო გაუარესება. ხა, რა თქმა უნდა, რიგი მიმართულებებით მე ვერ შევადარებ, თქვა წარსულ პერიოდს, მთელი რიგი სფეროებით, თუმცა არის მიმართულებები, სადაც უამრავი პრობლემა დარჩა და მათ მოგვარება თუ არ განხორციელდა, მე მუდმივად მომიწევს არა მარტო საუბარი და ანგარიშების წერა, ასევე ძალიან ხშირად შეხსენება ხელისუფლების თითოეულ ორგანოსთვის ეს პრობლემა არის სასწრაფოდ მოსაგვარებელი. Ძალიან დიდი მადლობა გიორგი ტუკუში, საქართველოს სახალხო დამცველი იყო მატრიცაში.